ასე ვორეგ ზუგდიგს იბჭყან მუშობას. ორმოცდაათი ათასი ლარის მოგება თუ გაინტერესებს? ოუ, როგორ არა. ბარათი გააქვს? მექნება. აბა როგორ უნდა მოიგო? უნდა გამოვიყარო საქართველოს ბანკის ბარათი. მე ვერ მოვიგე. როგორ მინდა რომ მოიგო? მეც მინდა. წვერი კარგად, მაგ. არა, მოგეხმარე. მოგეხმარები. იცი 50000-ის მოგება არ შეგიძლია? ბარათიც უნდა გადაიხადო, რაც შეიძლება ბეუჯერ. ა მაქვს იყენებს აქტიურად საქართველოს ბანკის ბარათს. და თუ იცი რა შეიძლება მოხდეს? კი, გათამაშებაში მონაწილეობს. თუ მოვიგეთ ის 50000, 10 შემოწმე. აშო, საქმეშიც ვარ. შაურმა თუ გებჟალია? გებჟალია. ელარჯი და ის ხარჩო თმები? ხშირას გემიბრინვან საქართველოს ბანკის ბარათებს. საქართველოს ბანკის ბარათების გათამაშება. ახლა უკვე ზუგდიდიდან.